მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ ნინია. ძალიან რომ მომენატრეთ ყველა ჩემი გამომწერები, გთხოვთ გამოიწეროთ ჩემი არხი, ჩემი რიტუალები და ჩემი გაშლები მხოლოდ ჩემი გამომწერებისთვის არის. სტუმრებო, შემოგვიერთდით, არ ინანებთ. ნუ კაცრავად, ცოტა ხმა მაქვს შეცვლილი. ბევრმა იცით, რომ დედა დამეღუპა. შაბათს დავკრძალეთ და ცოტა ეხა მოვედი აზრზე, გამოვედი ეთერში თქვენთვის, იმიტომ რომ შეგპირდით მე წინა საახალწლო რიტუალი ჩამეტარებინა და მინდა იცოდეთ, რომ ეს რიტუალი გამოდგება ყველა დროისთვის, ანუ მთელი წლის განმავლობაში ეს რიტუალი ძალიან დაგეხმარებათ ყველას, იმიტომ რომ ჯანმრთელობაში, აი ნახავთ სიტყვები ლოცვა დავწერე, თან წავიკითხავ ხოლმე, თუ შემეშალა მაპატიეთ და ძალიან აი სერიოზული რიტუალია, ძალიან სერიოზული რიტუალია. აი აქეთ გააქტიურებულია, ხედავთ, გირჩები, წავედი თქვენთვის სპეციალურად. ეს დავტვირთე ბუნებრივი ყველაფერი. ეს წყალიც, რა თქმა უნდა. არხანგელ მიქაელი გვიცავს, უფალი გვიცავს, ჩემი წინაპრები გვიცავენ. მთელი წლის განმავლობაში დაგეხმარებათ, შეგიძლიათ თქვენი ოჯახისთვისაც, ანუ ოჯახის წევრებისთვისაც უყუროთ, არა აქვს მნიშვნელობა. ოღონდ სათითაოდ უყურეთ, გთხოვთ, რომ რეზონირდეს პირდაპირ. ხო, კიდე იქნება აი ეს დაღლილი იქნებით სამსახურიდან, შეგიძლიათ მოხვიდეთ ჩართოთ, არა აქვს მნიშვნელობა, მიხვდით? ყველანაირ სფეროში დაგეხმარებათ და იმუშავებს ბევრი წლების მანძილზე, როცა არ გინდა ჩართოთ. როგორც ყველა ჩემი ძველი რიტუალი, ჩართეთ, მოძებნეთ, ამოსქროლეთ, ყველა რიტუალი მუშაობს, ყველა გაშლები მუშაობს, როცა არ გინდა რომ ჩართოთ, მოკლედ რა, დატვირთულია ასეთი ფორმით. ხო, ეხლა მე დავიწყებ რიტუალს, მეგობრებო. მე უფლის ნებართვით ვანთებ წმინდა ცეცხლს, რომ არანაირი ბოროტება არ მოგიახლოვდეთ და არ მოგეკაროთ. და ამ ცეცხლმა ჩაწვას და წაიღოს ბოროტება და დაავადებები და ჯადოქრების შელოცვები. ამინ. მე უფლის ნებართვით ვანთებ წმინდა ცეცხლს, რომ არანაირი ბოროტება არ მოგიახლოვდეთ. ამას ყურადღება არ მიაქციოთ, რომ ცვივა. რომ არანაირი ბოროტება არ მოგიახლოვდეთ და არ მოგეკაროთ. და ამ ცეცხლმა ჩაწვას და წაიღოს ბოროტება და დაავადებები და ჯადოქრების შელოცვები. და ესენი ყველა კვამლთან ერთად ავა ზეცაში და აღარასოდეს აღარ დაბრუნდებიან უკან. და ყველა თქვენი დაავადებები, ბოროტება, ჯადოქრების შელოცვები ავა ზეცაში და აღარასოდეს აღარ დაბრუნდებიან უკან. და ყველა ბოროტება წავიდეს. თქვენი სახელი? წავიდეს შენი სხეულიდან და აღარასოდეს აღარ მოგეკარება. ამას გადავდგავ ეხა მეგობრებო. ესენი იყოს, არ პირიქით კარგია რომ დაცვივდა. ეხა მე ამ წყალს გავააქტიურებ, მეგობრებო. აი ეს წყალია და გავააქტიურებ.. და ყველაფერი ბოროტება წავიდეს, სახელი თქვენი. შენი სხეულიდან, ამ წყალთან ერთად. და აღარასოდეს აღარ მოგეკაროს და აღარ დაბრუნდეს შენთან. ეს არის წმინდა წყალი, მეგობრებო, გააქტიურებული ამ თასში ჩავასხავ. კიდევ ამბობ და ყველაფერი ბოროტება წავიდეს, სახელი შენი სხეულიდან ამ წყალთან ერთად და აღარასოდეს აღარ მოგეკაროს. და ეს ყველაფერი ნეგატივი რაც არის შენში, სახელი ცუდი და ბოროტება წავა შენი სხეულიდან ამ წყალთან ერთად. მე ავანთებ მეგობრებო სანთელს და სანთლით ვიმუშავებ, აქ გამზადებულია, რაც საჭიროა ჯანმრთელობისთვის, რომ მთელი წლის განმავლობაში დაგიცვათ. და ეს წყალი მდინარეში მოხდეს, და მდინარემ წაიღოს წყალი ძალიან ქვემოთ, შორს მიმართულებით. გთხოვთ ზეციურო ძალებო, მიწის სახელით. გთხოვთ ზეციურო ძალებო, წყლის სახელით. გთხოვთ ზეციურო ძალებო, ცეცხლის სახელით. უდიდესი წინაპრების სახელით. მე ცეცხლს სანთლით ვანთებ. და მაღალმა ძალებმა შეისმინონ ჩემი თხოვნა. და მაღალმა ძალებმა ხელი შემიწყონ ყველაფერში. ეხლა ეს დაფნა, წარმოიდგინეთ, არის თქვენი ნეგატივი. და შეისმინონ ჩემი თხოვნა მაღალმა ძალებმა. და მისცეს სიცოცხლე ამას. აი ესე დაიწვას და დაიფერფლოს თქვენი მტრები, თქვენი შურის მაძიებლები, ბოროტი ხალხი, ყველა ვინც ცუდი გისურვათ, აი აქ ჩაიფერფლოს და აი აქ დაიწვას მეგობრებო. თქვენი დაავადებები, გაუგებარი ჯადოები ოჯახებზე, ყველაფერი წაიღოს აი ამ დაფნის ფოთოლმა და ჩაიწვას. ეხა მეორეს დავანთებ მეგობრებო. და შეისმინონ ჩემი თხოვნა მაღალმა ძალებმა და მისცეს სიცოცხლე ამას. როგორ არ უნდა რომ დაიწვას, ნახეთ, როგორ არ უნდა თქვენ მტრებს რომ წავიდნენ, ნახეთ? არ უნდათ. ნახეთ, ბოლომდე არ უნდა რომ დაიწვან. ხედავთ, თქვენი მტრები, მეგობრებო. და შეისმინონ ჩემი თხოვნა და მისცეს სიცოცხლე ამას და დიდებული დედა და დიდებული მამა, ღვთაებრივი,. დადგნენ მის დაცვად თქვენი სახელი და დალოცონ ამ დღეს. ო დიდებულო ცეცხლო, განთებ შენ და ამ წყალს ზედ ცეცხლზე ვასხავ, იმისთვის რომ დაწვა მთელი ბოროტება და დაე მაღალმა ძალებმა გაგანთავისუფლონ შენ სახელი თქვენი ნებისმიერი თვალისგან, პორჩასაგან და ასევე წყევლისაგან. ნახეთ სანთელს რა ჭირს მეგობრებო, კაუჭი გაქვთ გამოდებული, კაუჭი ნახეთ, კაუჭია გამოდებული. და დაე შენ სახელი მონავ ღვთისავ. განთავისუფლდები ნებისმიერი ჯადოქრული აპკისგან და მოგეცემა სიმშვიდე შენ. გთხოვ, უზენაესო სამყაროს ძალებო, ზეცის სახელით, მიწის სახელით, წყლის სახელით, ცეცხლის სახელით, დაე იყოს ასე. ამინ. წმინდა დღეს და წმინდა ღამეს დამიფარე მე თქვენი სახელი. წმინდა დღეს და წმინდა ღამეს დამიფარე მე სახელი თქვენი. წმინდა დღეს და წმინდა ღამეს დამიფარე მე ყველანაირი განსაცდელისგან და ბოროტებისგან დამიცავი მე სახელი თქვენი. შეგილოცავ ზეცის სახელით, შეგილოცავ მიწის სახელით, შეგილოცავ წყლის სახელით. დაე იყოს ძალა შენთან, დაე იყოს წარმატება და გაქრეს, რაც სიყვარულში ხელს გიშლიდა. უზენაესი წმინდანების ძალებით. აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მეგობრებო, ნახეთ როგორი კაუჭია გამოდებული, უყურეთ? კაუჭი გაქვთ გამოდებული. საშინელება ხდება. დაე იყოს ნება შენი. ამინ. წმინდა ძალების სახელით, უწმინდესი სულების სახელით შეგილოცავ შენ სახელი თქვენი. დაე გქონდეს წარმატება, დაე გქონდეს ბედნიერება, დაე გქონდეს სიყვარული. დაე გქონდეს კეთილდღეობა, დაე გეწვიოს სიყვარული, დაე გეწვიოს ძალა, დაე სიყვარული არასოდეს არ წავიდეს შენგან. სახელი თქვენი შეგილოცავ მე. დაე სიმდიდრე და ბარაქა სულ თან გქონდეს. შეგილოცავ მე. დაე გული გქონდეს ყოველთვის მაგარი. დაე სხეული გქონდეს ჯანმრთელი. იქნება ჩემი სიტყვები მაგარი. მე მათ კლიტეთი ვკეტავ, გასაღებით ვკეტავ, რომ შენ თქვენი სახელი სიმშვიდე გქონდეს, ბედნიერება და სიყვარული გქონდეს. სახლშიც და გარეთაც, აქ და ახლა და დიდი ხნის განმავლობაში. და ეს სხეული იყოს შენი მაგარი და გული გამძლე და არაფერმა აღარ შეგაწუხოს და ეს სიყვარული გაგიმრავლდეს, ხოლო ჩემი სიტყვები ძლიერია, ვკეტავ მათ შვიდი კლიტით. სახელს ჩემსას გასაღებით ვკეტავ. ყველა განსაცდელისაგან ვიცავ და გიცავ შენ სახელი თქვენი. გასაღებით ოთხივე მხრიდან ვკეტავ. გასაღებს გადაკარგულ ადგილას ვმალავ. ვერავინ ჩემს გარდა იმ გასაღებს ვერ გააღებს. ვერავინ, ვერც ბოროტმა ძალებმა, ვერც სუშნასტებმა, ვერც ლარვებმა, ვერც ჯინმა, ვერც ჩასახლებულმა სულებმა, ვერც ბესმა, ვერც დემონებმა, ვერც ეშმაკმა და ეშმაკის მოციქულებმა, არც კალდუნიამ და არც კალდუნმა, არც ქალ-თევზამ, ვერც ლეშად ქცეულებმა. ამინ. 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 წმინდა დედის სახელით, წმინდა მამის სახელით და წმინდა სულების სახელით გაიწიეთ. გაიწიეთ ყველა უსიამოვნებამ, გადი ჩემგან. თქვენი სახელი? გადი ჩემგან. გადი ჩემგან. და თვით უზენაესი ძალები მოვიდნენ ჩემს, თქვენი სახელი? დასახმარებლად, წმინდა წყალით და წმინდა ცეცხლით. ამინ. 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 ამინებზე ამინი. გადი უწმინდურო, გადი ნეგატივო, გადი ბოროტო სულო, გაეთრიე ჩვენი სახელი. სახლის ზღურბლიდან გაიწიე. აქ თქვენ არაფერი არ გესაქმებათ. ჩვენ წმინდა ძალები, ასევე ჩვენი წინაპრების სულები. აქ ვცხოვრობთ ერთად. ჩვენი წინაპრები და უწმინდესი ძალები ცხოვრებას და სიცოცხლეს იცავენ ჩვენსას, თქვენი სახელი. ყოველგვარი ბოროტებისგან გვიცავენ. მადლობა შემქმნელო მაღალო ღმერთო. მადლობა არხანგელებო. მადლობა ანგელოზებო და ჩვენო დამცველებო. ჩემი განკურნებისთვის სახელი თქვენი. ნახეთ რა ხდება ხალხო. ყველანაირი ნეგატივისგან, პორჩასაგან, თვალისგან, ყველანაირი წყევლისგან, უეცარი და უცაბედი სიკვდილისაგან დამიცავი მე, სახელი თქვენი. დამიცავი მე. დამიცავი მე. სიტყვა ჩემი შეუდრეკელია და იყოს ასე. სიტყვა ჩემი შეუდრეკელია და იყოს ასე. სიტყვა ჩემი შეუდრეკელია და იყოს ასე. უკუნითი უკუნისამდე. ამინ. უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ხალხნო, ეს არის საშინელება, უყურეთ რა ხდება, ნახეთ.. აქ მე არ მინდა შეგაშინოთ, ნახეთ. სად ფითილია, თქვენ თვითონ ხედავთ. ეს არის სასახლე, ვიღაცას გიმზადებდნენ. უყურეთ, გიმზადებდნენ და კარგია რომ დაასწარით და უყურეთ ამას. სამჯერ უყურეთ, თვეში ერთხელ ზედ იზედ. და თუ ხუთჯერაც მოგინდებათ, უყურეთ, თქვენ სიტუაციას შეხედეთ. აი ეს არის საშინელება, ხა არ მინდა ამას ხელით შევეხო. ნახეთ რა ხდება, უყურეთ, აი ფითილი, სად ფითილი. აი უყურეთ. უკვე აი ცოტაღა და კიდე არ მინდა შევაშინო ვინმე, რომ სერიოზული უბედურება ელოდა ვიღაცას. არა აქვს მნიშვნელობა, როგორი მთვარე იქნება, არა აქვს მნიშვნელობა რა დროს ჩართავთ 24 საათის განმავლობაში, მეგობრებო, შეგიძლიათ უყუროთ, ჩართოთ და თავს უშველოთ. ჩემი ვიდეოების და მეკითხებიან გადმოქაჩვა რას ნიშნავს. ანუ გაზიარება სხვა არის, მეგობრებო. შეგიძლიათ გაუზიაროთ ჩემი რგოლი მთლიანად, აი ლინკი, მხოლოდ ლინკი, რომ მერე იმ ადამიანმა, ვისაც თქვენ გინდათ რომ დაეხმაროთ, ესეც კარმაში ჩაგეთვლებათ პლიუსად, გაიუმჯობესებთ, რომ სიკეთეს გააკეთებთ, რომ ესე იგი გაუწევთ ანგარიშს, რომ თქვენმა ახლობელმაც გაიუმჯობესოს ცხოვრება. ლინკის გაზიარება შეიძლება, რომ შევა ჩემ არხზე, ტარო ნინიაში, და რომ გამოიწერს ჩემ არხს, მიხვდით? და გადმოქაჩვა არის სკაჩაც რო აწერი, აი რო გადმოქაჩავ რა ვიდეოს და შენ რო ჩართავ და ჩემი არხის გარეშე, არხში არ შეხვალ და ისე უყურებ, მიხვდი? როგორც ფილმებს რო ჩართავენ. აი ამას ვამბობ, ეს არ შეიძლება და ერთი უნამუსო ქალი რო არის ჩემი გამომწერი, დადუცი რო იყო, დადუც 3i, ეხლა გადაიკეთა, მაგას გონია რომ დამემალება, YouTube-მა მაინც მომიძებნა და შეიცვალა მოკლედ ისა სახელი შეიცვალა YouTube-ზე, მიხვდით, მეილით. და მაინც ესე იგი ვუყურადებ, ანუ YouTube-ი მაძლევს შეტყობინებას, რომ ეს ადამიანი მაგრად დაისჯება და ჩემგან მაგრად დაისჯება, რახან არ ესმის და ეს არანაირი რიტუალი არ იმოქმედებს მასზე და მის ოჯახზე, მიხვდი, პირიქით ბუმერანგი წავა ჩემგან. ზუსტად ოთხ ადამიანზე ეს რიტუალი მაქვს ჩემ მტრებზე დაბლოკილი, არა მარტო ეს, ნუ რა ვქნა, სისხლით ნათესავები არიან, მეც მყავს მტრები, როგორც თქვენ, არა მარტო გარეშე მტრები არსებობენ, ხო? და ეს მინდა აი ბოლომდე ჩავწვა, რომ მე ამას მერე სხვანაირად დავამუშაებ, რომ თქვენ ეს ვინც უკვე გაგიმზადათ, აი ამოგითხარათ, მიხვდით? აი უკვე გამზადებული იყო ეხლა. აჰა, თქვენ თვითონაც ხედავთ ეს რა არის? სასახლეა. აი ამაში უნდა ჩავაწვინო თქვენი და ჩემი მტრები. მთელი ყველა ჩემი რიტუალები დაბლოკილია, ვინც ვთქვი. და შავი მაგიის წარმომადგენლებო, სკეპტიკოსებო, გადით ჩემი არხიდან, სხვა არხზე გაიწმინდეთ, დაბლოკილია ეს ვიდეო თქვენთვის, დაბლოკილია. მე კიდე გისურვებთ წარმატებას ჩემო გამომწერებო, ახალო სტუმრებო, გამოიწერეთ ჩემი არხი, არ ინანებთ. ნინია, დიდ მადლობას მოგახსენებთ ჩარიცხვებისთვის, რომ გამოსყიდვებს აკეთებთ, რომ პატივს მცემთ, რომ ასე გიყვარვართ. მეც ძალიან მიყვარხართ და უკვე ეს ძალიან დაგეხმარებათ ახალი წლის შესვლაში. აუცილებლად უყურეთ, აუცილებლად. რეკომენდაცია გაუწიეთ ჩემ არხს, ლინკი გაუზიარეთ და არა ვიდეო. აი ამას ვამბობ. ეს უნდა შეუბერო, ესეა საჭირო. მეგობრებო. ვისაც დიაგნოსტირება გინდათ, მომწერეთ. ჩემი ნომერია 595 53 47 57. Viber-იც მაქვს, WhatsApp-იც მაქვს, Telegram-იც მაქვს, გავხსენი, მაგრამ ეს მოწერა გასაუბრება შეიძლება, მაგრამ ნუღა მეკითხებით, შეიძლება რო გეუნებით საყვარლებო, რომ მხოლოდ WhatsApp-ზე ვაკეთებ დიაგნოსტირებას და რიტუალებს, იმიტომ რომ არის მიზეზი, რომ მხოლოდ WhatsApp-ზე უნდა გავაკეთო ეს დიაგნოსტირება საყვარლებო და ნებისმიერი იმიდან მომწერეთ საიტიდან, მაგრამ მხოლოდ და მხოლოდ დიაგნოსტირებისთვის, კონსულტაციისთვის WhatsApp-ის გადმოქაჩვა მაინც მოგიწევთ, მიხვდით? და მომერგეთ მე გთხოვთ, მე ერთი გყავართ და თქვენ ამდენი მყავხართ, ღმერთმა გვამრავლოს. აი უყურეთ მეგობრებო, რაც დავასწარით. აი უყურეთ. ეს არის ხელთათმანით ნამუშევარი, აი ხელი უყურეთ. აი ეს არის ჩვეულებრივი თეთრი ხელთათმანი, რომ ესე იგი აკეთებენ უკვე რაღაცას თქვენზე. დაასწარით, დაასწარით, დაასწარით. გამოსასყიდი თუ შესაძლებლობა გექნებათ, 3 ლარი ჩარიცხეთ და რა ვიცი, აბა რო რეზონირდეს მეგობრებო, იმიტომ რომ ლოცვას დაუკვირდით, როგორი და მგონი იგრძნობთ მე თვითონ შემძრა ისეთი ძალებით დამეხმარნენ ჩემი წინაპრები და ვინც მე ძალები, ვინც მე ვინც მე მკურირებს, ხო? აი ასეთი თემაა. გავედი მეგობრებო, მე დავამთავრო ეს და ეს საშინელება და გისურვებთ წარმატებას. ყველა ჩემს გამომწერს კიდევ ერთხელ მივესალმები, ძალიან მიყვარხართ, აქ დაცვით არის, ნუ მოკლედ უყურეთ თქვენ შვილებზე გააკეთეთ, თქვენს მეგობრებზე, ნათესავებზე, ვისაც გამოჯანმრთელება სწადია, ვინც ახალი ნაოპერაციებია, იმაზეც გააკეთეთ, ძალიან გამოიყვანს მდგომარეობიდან და იმაზე თუ ესეა, ესე ხუთჯერ მაინც უყურეთ, ვისაც გამოჯანმრთელება ესაჭიროება. უფალი იყოს თქვენთან, უფალს ებარებოდეთ მეც და თქვენც. გისურვებთ წარმატებებს მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ ესეთი კორექტულები, ესეთი ზდილობიანები და ესეთი კარგები მყავხართ, მიყვარხართ ძალიან. ნახვამდის.